ეთერში ახალი ცხრაზე განვრძობთ გამოშობა საჩხერეში მეცხრიარც რაიონული ოფისისთვის სახლი ნაციონალების მხარდამჭერმა მიაქირავა. თუმცა რამდენიმე დღეში მეპატრონემ ტელევიზიასთან გაფორმებული ერთწლიანი კონტრაქტის გაუქმება მოითხოვა. კობადოკვაძე მიზეზად ოჯახურ უთანხმოებას ასახელებს. ის საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატის ნაციონალ სოსო ქუთათელაძის აპარატის უფროსად მუშაობს. კობადოკვაძე მეცხრიართან გაფორმებული ერთწლიანი კონტრაქტის გაუქმების მიზეზად მეუღლესა და დედას შორის უთანხმოებას ასახელებს, ის გამოც დედამის სახლიდან წასვლა უწევს. შენ მოითხოვე ხელშეკრულების უთანხმოება, კი, შეწყვეტა, რომელზეც დამხთახვა თქვენი უფროსი. როდის გადადიან თქვენი მშობლები იქით? ახლა მომავალში უკვე ამ დღეებში არა. ამ დღეებში, ან ზუსტი დღე არიცით? რა ვიცი. ჩვენ თესაობაში ხელშეკრულების გაუქმების სხვა მიზეზ სასახელებს კობადოკვაძის დედა. ეთერ სუხიშვილის გმით მეცხრიარხისთვის მიქირავებულ სახლში საცხოვრებლად გადმოდის მისი უფროსი ქალიშვილი, რომელიც ამჟამად სოფელში ცხოვრობს. ეს სამხრეთ ჩანთების სოფელში ვერდადიან ბავშვები და დედა მეუთხარი რაღა დარჩა და იარი ჩემიდან. გიჭირს სიარული ხო? იარი ჩემიდან. მოგვიანებით ირკვევა, რომ კობადოკვაძე საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატის სოსო ქუთათელაძის აპარატის უფროსია. ინფორმაციას თანამდებობის შესახებ ის ადასტურებს და ამბობს, რომ აღნიშნულ გადაწყვეტილებაზე მის სამსახურს არანაირი გავლენა არ მოუხდენია. ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელია და ნამდვილად ეს თავის თავზე ვერ აიღებდა ბინის გაქირავებას. მას ექნებოდა ამის შესახებ მითითება, რომ ვარიო თქვა თქვენთვის. შენ სამსახურს არ ქონია შენზე გავლენა? იდეა ყველაფერი თუ გითხარით ხანდაა. ყველას აზრი მე უწვიდა მარკ ჩემ ოჯახში რახ. არავინ არ მაინტერესებს. სახლი, სადაც მეცხრიარხის ოფისი უნდა განთავსებულიყო, ამჟამად ცარიელია. დოკვაძის თქმით, ოჯახური კონფლიქტის შემდეგ ისევ ერთად ცხოვრობენ. თუ როდის აპირებს ეთერ სუხიშვილი საცხოვრებლად მარტო გადასვლას, ოჯახმა ჯერ არ იცის. თუმცა ხელშეკრულების გაუქმება წინასწარ მაინც გადაწყვიტეს.